გუშინ საღამოს 5 საათის შემდეგ წელდება ინფორმაცია და ამ დრომდე ბოლომდე დადასტურებული არ არის ტრაგედია, რომელიც აღმოსავლეთ აზერბაიჯანის მხარეს, ირან-აზერბაიჯანის საზღვარის სიახლოვეს, ირანის ტერიტორიაზე მოხდა. საუბარია ირანის პრეზიდენტის ვერტმფრენის ავარიულ დაშვებაზე, ასეთი შინა არსით ვრცელდებოდა ინფორმაციები. Თუმცა საღამოს 5 საათიდან ვიდრე ამ დრომდე გრძელდება ძებნა და მხოლოდ რამდენიმე საათი, შეიძლება ითქვას რამდენიმე წუთის წინ მიაგნეს პირველ ნამსხვრევებს ამ ტრაგიკული შემთხვევიდან გამომდინარე. წინასწარი ინფორმაცია, რასაც ავრცელებენ საერთაშორისო სააგენტოები, სიცოცხლის რაიმე ნიშანი ჩამოვარდნილ ვერტფრენთან მიმართებით არ არის. შეგახსენებთ, რომ სამი ვერტფრენი, რომელიც გუშინ აზერბაიჯანიდან ირანისკენ გამოფრინდა, ერთ-ერთში იმყოფებოდა ირანის პრეზიდენტი იბრაჰიმ რაისი და ასევე ირანის საგარეო საქმეთა მინისტრი და კიდევ რამდენიმე ჩინოვნიკი. სამი ვერტფრენი და ნორმა მიაღწია დისლოკაციის ადგილს, თუმცა ერთი ვერტფრენი, სადაც ირანის პრეზიდენტი იმყოფებოდა, დაიკარგა რადარებიდან და მას შემდეგ საღამოს 5 საათიდან 6 ნახევრიდან მას ეძებენ და როგორც გითხარით ამ დრომდე უშედეგოდ. ღამის განმავლობაში რამდენიმე ქვეყნის პრეზიდენტმა აზერბაიჯანის, თურქეთის, რუსეთის გამოთქვეს სურვილი და გააგზავნეს სპეციალური დამხმარეები და მაშველები ირანის პრეზიდენტის ვერტფრენის აღმოსაჩენად, იმ იმედით, რომ იქნებოდა გადარჩენილი ეკიპაჟი, რომელიც შედგებოდა 7 თუ 8 კაცისგან. ამ დრომდე ესეც დაუზუსტებელია. ის, რაც შემიძლია გითხრათ დაზუსტებით, გახლავთ შემდეგი, რომ ირანის პრეზიდენტი იბრაჰიმ რაისი 63 წლის ირანელი პოლიტიკოსია. იგი უკიდურესად კონსერვატიული შეხედულების პოლიტიკოსია, რომელმაც კარიერა გაიკეთა ირანის სასამართლო სისტემაში. რაც შეეხება უფრო მეტ დეტალს მის შესახებ, ეს გახლავთ ის, რომ ის 2014 წელს ირანის გენერალური პროკურორიც კი გახდა და შემდგომ 2017 წელს საკმაოდ მოულოდნელად ყველასთვის გადაწყვიტა ირანის პრეზიდენტობა. 2017 წლის არჩევნებში მან მეორე ადგილი დაიკავა და ირანის სასულიერო პირი, უმაღლესი სასულიერო პირი აიათოლა ჰომეინი 2019 წელს მას სრულად სასამართლო სისტემა ჩააბარა. აი 2021 წლის შემდეგ კი იბრაჰიმ რაისი, რომელიც როგორც გითხარით 63 წლის არის, მან მოიპოვა საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვება და მას შემდეგ იგი ირანის პრეზიდენტია. ეს არის აიათოლა ჰომეინის შემდეგ ირანის პრეზიდენტი არის რიგით მეორე თანამდებობა. ეს მეტნაკლებად მაინც წარმომადგენლობითი თანამდებობა აიათოლა ჰომეინის და მთავარი სასულიერო პირის ჭარბი უფლებებიდან გამომდინარე, მაგრამ ირანის კონსტიტუციით ის ითვლება ირანში მეორე პირად. ეს საკმაოდ, როგორც გითხარით, რადიკალური შეხედულების პოლიტიკოსი გახლავთ, გამოკვეთილი ანტისემიტი და ის ყველანაირად ცდილობდა, მათ შორის იგივე ისრაელის დაახლოების პოლიტიკის, არაბულ ქვეყნებთან დაახლოების პოლიტიკის ხელისშესვლას და სხვა შორის ის მოიაზრებოდა აიათოლა ჰომეინის შემცვლელათაც ირანის უმაღლესი თანამდებობაზე. და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ამ დროისთვის, რასაც მსოფლიო სააგენტოები ავრცელებენ ინფორმაციას, მათ მიაგნეს პირველ ნიშნებს ჩამოვარდნილი ვერტფრენისა, თუმცა არანაირი სიცოცხლის ნიშანი რომელიმე წარმომადგენლისა ან წევრისა დელეგაციისა, რომელიც იმყოფებოდა აზერბაიჯანში სახელმწიფო ოფიციალური ვიზიტით, ამ დრომდე არ არის. ჩვენ უფრო მეც გეტყვით დღის განმავლობაში და ჩაგაყენებთ ამ თემაზე საქმის კურსში.
რაც შეეხება უკვე საქართველოს. დღეს სწორედ ის დღე არის, როდესაც პარლამენტი ოფშორების შესახებ კანონზე პრეზიდენტის შენიშვნების შესახებ იმსჯელებს. პარლამენტის ანონსის მიხედვით 12 საათზე არის ჩანიშნული საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომა, რომელიც საქართველოს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივნის გიორგი მსხელაძის მოხსენებით დაიწყება. მე აქვე გეტყვით, ვინც იცით და არიცით, რომ პრეზიდენტმა ეგრეთ წოდებულ ოფშორების კანონს ვეტო 3 მაისს დაადო და მოტივირებული შენიშვნებით საგადასახადო კოდექსში ცვლილებები პარლამენტს დაუბრუნა. სალომე ზურაბიშვილი მიუთითებს, რომ ეს კანონი წარმოშობს მთელ რიგ რისკებს საქართველოს საინვესტიციო სტატუსის შესახებ. სალომე ზურაბიშვილის მოტივირებულ შენიშვნებში ასევე აღნიშნული არის, რომ დარგის ექსპერტთა აზრით ეს შეღავათი აჩენს შესაძლებლობას, რომ საქართველოში მოხდეს რუსეთის ფედერაციიდან ოფშორებში გატანილი შავი ფულისა და აქტივების საქართველოში გადმოტანა, რაც მნიშვნელოვანი რისკების შემცველი არის, დააზიანებს და გააუარესებს ქვეყნის საინვესტიციო გარემოს. ასევე, როგორც არაერთი სპეციალისტი მიუთითებს, ცვლილებები შესაძლოა იქცეს რუსეთის ფედერაციისთვის დაწესებული სანქციების გვერდის ავლის საბაბადაც. შეგახსენებთ, რომ საქართველოს პრეზიდენტმა 19 აპრილს დაჩქარებული წესით დაუჭირა მხარი საგადასახადო შეღავათების დაწესების ინიციატივას და ეს კანონპროექტის ავტორები ქართული ოცნების დეპუტატები არიან და ის დაჩქარებულ რეჟიმში განეხილეს. ცვლილებას კი მხარი დაუჭირა 73-მა დეპუტატმა, 9 კი წინააღმდეგი იყო. კანონის მიხედვით ოფშორული კომპანიების მიერ აქტივების ქართულ კომპანიაზე გადაფორმებისას აქტივის მიმღები ქართული კომპანია შესაბამის აქტივზე დაბეგვრის ვალდებულებისაგან გათავისუფლდება, თუ კი ოპერაცია შესრულდება 2028 წლის 1 იანვრამდე, ხოლო 2030 წლის 1 იანვრამდე აღნიშნულ ოპერაციაში ჩართული საწარმო ოფშორული კომპანიისგან ფიზიკური აქტივის საქართველოში მიღებისას იმპორტის გადასახადისაგან იქნება გათავისუფლებული. ამ კანონის გაუმჯობესება შეუძლებელია, კანონი მთელი თავისი შინაარსით არაკონსტიტუციურია, მაშინ სადაც არა ქართული, არა ევროპული, არა დემოკრატიული. ამდენად ის გაუმჯობესებას მაშინ ცვლილებების შეტანის გზით არ ექვემდებარება. მისი არსი, შინაარსი და პრინციპები მიუღებელია. შესაბამისად, კანონის გაუქმება არის უალტერნატივო და წარმოადგენს ხალხის ნებას. ყოველივე ზემოთ აღნიშნულის გათვალისწინებით გვთავაზობთ კანონი გაუქმდეს უმოკლეს ვადაში. ამოქმედებიდან მომდევნო დღესვე, რა თქმა პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებში, ანუ ვეტოს დადების შემდეგ რუსული კანონი პრეზიდენტმა პარლამენტს ერთადერთი ცვლილებით დაუბრუნა და მხოლოდ ერთი მუხლი ჩაამატა, რომლის მიხედვითაც კანონი ამოქმედებიდან მხოლოდ ერთი დღის განმავლობაში მოქმედებს და მეორე დღესვე კარგავს ძალას. შესაბამისად, მოტივირებული შენიშვნები, ანუ ვეტო, არასრულ ერთ გვერდზე დაეტია. რა პასუხი იქნება ამაზე მართველი პარტიისგან? ცხადია, გასაგებია, ეს იქნება დაახლოებით აი იმ სტილში, როგორც პასუხობს კვირა დღეს პრეზიდენტის ვეტოს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ირაკლი ქადაგიშვილი. ქართული ოცნება ეგრეთ წოდებული ოფშორების კანონპროექტის პრეზიდენტის ვეტოს დაძლევას გეგმავს და მისივე თქმით აღნიშნულ ვეტოს არანაირი სამართლებრივი არგუმენტაცია თან არ ახლავს. ვეტოს დაუძლევთო, აცხადებს ბატონი ირაკლი ქადაგიშვილი. იპოლიტე ხვიჩიაც ცხონებული ცოცხალი რომ იყოს, კიდევ ერთხელ შემოძახებ და მათ გაგიჭირდებოდათო ვეტოს დაძლევაზე. ამ ვეტოს დაძლევაც მოხდება, რადგან არანაირი სამართლებრივი არგუმენტაცია და კანონპროექტი არ მოხოლია. ეს არის უბრალოდ მისი პოლიტიკური განცხადებები ვეტოს სახით. ამ კანონის მიზანი მარტივია. კანონიერი ფური, აქ არანაირ დაფარულ შავ ან ფულის გარეცხვაზე საერთოდ საუბარი არ არის. ვერც ერთი დასანქცირებული ფული საქართველოს საბანკო სისტემაში ვერ გამოივლის, ეს გამორიცხულია. აქედან გამომდინარე, ამ შემთხვევაში საუბარია თანხა, რომელიც არის ოფშორებში, რომელიც არის კანონიერი მფლობელების ქვეშ, თუ ვინმე საქართველოში შემოიტანს, შემოტანის მომენტში გადასახადიდან თავისუფლდება, განაცხადა ქადაგიშვილმა. ასევე ქადაგიშვილი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტსაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ ფული, რომელიც საქართველოში ძირითადად პოლიტიკური მიზნებისთვის იხარჯება, საჯარო უნდა გახდეს. ნუ ხა უნდა და რა ქნას. სადაც მასონების შერად დაივიწყეთ საჭიროება, დაიჯერონ, რომ ფინანსები გამჭვირვალეა და თუ ან ნებისმიერი წარმომავლობის ფინანსები ქვეყნის სახელმწიფოებრიობას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს და საქართველოს დღეს ამ წუთში არ აქვს ზემოქმედების ბერკეტები გარდა რუსული კანონის მიღებისა, ნუ მაშინ ჩათვალეთ, რომ ქვეყანა არ ქონია. ხეირი არ იქნება, თუმცა ცემატყებაზე მეტი სანახაობა იქნებოდა, აი აგერ რასაც ახლა უყურებ, ტაივანელი პარლამენტარის მსგავსად, რომელიმე ქართველი ოპოზიციონერი ასე რომ იპარავდეს მისთვის მიუღებელ კანონპროექტს და გარბოდეს. ეს ამბავი ტაივანის პარლამენტში გასულ კვირაში მოხდა. პარლამენტარი იპოვეს, გონი ახალი კანონპროექტის ამომბეჭდვას არ დაშირვებიათ და მიიღეს თუ არა ეხა ეს კანონპროექტი, რომელსაც ეს საგულდაგულოდ იპარავს ეს ტაივანელი პარლამენტარი, მაგას უკვე დაზუსტებით ვერ გეტყვით.
ამასობაში რუსებმა გამარჯვების დღის აღსანიშნავად ახალი საიუბილეო, მე მგონი iPhone 19T34 გამოუშვეს. ცოტა სერიოზულად რომ ვთქვათ, საქმე გვაქვს რუსულ ბრენდთან, სახელად Caviar. Პირდაპირ თარგმანი ინგლისურიდან ნიშნავს ხიზილალას, რომელმაც iPhone 15 Pro-ს ახალი მოდელი გამოუშვა რუსულ პატრიოტულ მოტივებზე და შეფუთვაში. გამარჯვების დღის აღსანიშნავი სიმბოლიკით, მუსიკალური გაფორმებითაც, რაც თან ახლავს აი ამ რუსულ iPhone-ს, ის დაახლოებით 9.5 მილიონი რუბლი ეღირება. ეს არის დაახლოებით $5,500. აი ესე აფასებს, ვთქვათ, რუსეთი თავისი წარმოების სრულიად ახალ უნიკალურ მოდელს, რომელიც, როგორც გითხარით, iPhone 15 Pro არის და სამაგეროდ სუფთა რუსულია. და iPhone-იც არის. სტაბილური, თუმცა მძიმე, ასე აფასებენ სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრის ჯანმრთელობის მდგომარეობას, თავრობის წევრები და მედიკოსები. ვრცელდება სხვადასხვა სახის ინფორმაციები, მაგრამ ყველაზე მარწმუნებელი სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრის ჯანმრთელობის თულ მდგომარეობაზე გახლავთ შემდეგი, რომ ის რჩება იმ ქალაქში, სადაც მას თავდასხმა მოხდა. და არ გადაყავთ ბრატისლავაში, რადგან ოფიციალური ახსნა მის საჭიროება არ დგას. რეალურად კი შეიძლება მთელი თანამედროვე ტექნოლოგიების გათვალისწინებით ბატონი ფიცო უბრალოდ არატრანსპორტაბელურია. ცნობილია, რომ მას შემდეგ, რაც მას კიდევ ერთი ოპერაცია ჩაუტარდა, თავდასხმის შემდეგ, 4 საათიანი ოპერაციის შემდეგ მას კიდევ ერთი ოპერაცია დაწირდა, რის შემდეგაც გაკეთდა სწორედ განცხადება, რომ ის სტაბილურად მძიმეა. ასევე ვრცელდება ინფორმაციები, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უკვე პოზიტივშია გადასული. კიდევ ერთი მიმანიშნებელი სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის შესახებ არის თვით უნგრეთის პრემიერ-მინისტრის ვიქტორ ორბანის პირველი განცხადება, რომელიც მან რამდენიმე დღის წინ რობერტ ფიცოზე თავდასხმასთან დაკავშირებით გააკეთა. რობერტ ფიცო სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზეა. ის იბრძვის თავისი სიცოცხლისთვის და შექმნილ ვითარებასაც რომ გავცდეთ და ფართოს ურად შევხედოთ. პოლიტიკური თვალსაზრისით ეს უნგრეთისთვის უზარმაზარი დანაკარგია. რადგან თუ ის გამოჯამრთელდება კიდეც, რობერტ ფიცო ვერ შეძლებს რამდენიმე თვე მუშაობას და ეს არის სწორედ ის ყველაზე მნიშვნელოვანი თვეები, როცა იმართება არჩევნები ევროპაში, ამიტომაც ეს უზარმაზარი დანაკარგია.